მომხრი და გაანათე. იმათი არტა მოძებნე. დაპოკები, ქალაქზე მიდიხართ და იქიდან იცავთ რა. ნარმო, შენ გინდა ქალაქიდან წადი, გინდა მეორე მხრიდან რა, მთაზე დაგვეხმარი, აზრი არა აქვს. მე რა ვქნა. ში კუნძულიდან წადი იმათთან შეხ. იქნებ მე და ნარმო წავიდეთ კუნძულზე. კაცო, ამ ოფში ჩეჩი რო არის მას ასეთი. ნარმო შორიდან ის როლი. ხო და რა გაუვლეთ. მე შეწავარება. მე დაყარე. მე მივდივარ თაზე. მოგხვები. შორს ვიდე კი უბრალოდ. ხალაკი დაიცავე ყველანაირად. გოლდებს ისვრი კიდია. სგსგ აქედან არჩანან მაგენი ქალაქიდან მოდიან რას. კარგია. მოკალი. თას დავიკავებ და ეგარ. ვერ მოუწარია მათ. გავაჩერე ერთი. სარტა. ვოტ. გაია ის 7 მინუსში. მიდი თქვენ რომ ექცემთ, მე იქიდან გავაჩერებ ერთი. პატონი დამადგა, პატონი. ხაზე მოიგეთ ბიჭებო. ნუ ჩადიხარ ქვევით ის. აბა დამასადე ამოვიდეს რო ვესროლა. ეუ დამბრიდა. აქ ის 7 გავაჩერებ მე. მეორე ერთა სადარი. იმაღოლა. თაჩვენია? ვიჯერჯერობით ვიჯერავს. კარგია. მეორე იშვიდი. დაიკიდეთ ვესური. მალადეც ვიჯერო. ამოვიდა, არტა მიხედე. აი სა მთარ. ნულა მაინც გამოტოპინა ამისთვის. 34-ს დავარტყ. 35 დარჩა. აუ არა მეფარე. იასი და პატონი. კარგი არტა. ხედავ. ის 7-ს აქვს. პატონი მოდის ბაზაზე. ჩემია ის 7. ამაფეთქეს ამის. მიდით ბიჭებო, მიდით. აქ პატონი. 21%. ნარმო პატონია. ხედავ რა ვქნა გამფრალი იყო და ვერ ვესრულე. 76-იანი ამოდის კიდე, 34. იასი გამოვა ახლა. ჩემთან მოდი რა. პატონი. ქალაქი ჩანს არტით? მიდი ბიჭებო. ეასი. სადა? მოვიდა პატონი. მიდი ეგ მიძუყნე რა, ტარაკანა. აი. გლიჯე. მე ვერ ვისრულე. უთხეში უნდა. ეე, ამი. ავალ მაშინ მე ზემოთ. უკანუკანუ. აუ, პერელოტი, ბლიადი რა. მე სკალიტო არ გაქვს გოლდები 1-2 ცალი. და გადმოვედი ქალაქზე. წამო მე სკალიტო. დადით ორივე შეუტიეთ თასაჯობებთ. მივდივარ, მივდივარ. 21% ქონდა ბოლოს სულ ის 7-ი. ტარაკანა დარჩა. რა კრივოია რა ამის. ბონკლეს მე. 34-მა დამაგორა. так, тас. დავაკელი. 34. მოვიდა ეს კალი. პატონი. სადა? ეს კაილდო მაგარი. ხალზია, ის სამ შეუძლია გაარტყოს, გორაზე რო ჩალიჩობს. აია. საღო. კარგია. აუ, ამის 7 კიდე.
ბატონი 27%-ია წყალში. ოჯიან ბოი მოგლეს. დიქიდან დაცვა აღარა გვაქვს. ნაზადა. აი ეს ბატონი დარჩა ისე ზაღალიშვილი. ე ბატონმა მომკლანქს დედაც მოუტყან. წავაგეთ მორჩა. ვერ გავძვერი რა, რა ვქნა ესე ასი იდგა იქათა რა. ბატონმა მოიგო რეალურადო. არაუშავს, არაუშავს. ის შვიდი ჩამოგალეტო, ის შვიდი. აპო, გამოდი, გამოდი უკან ჩამოჩამო. მიდი. შვიდი გამოიტყუე. ნაზარ, ნაზარ ისო. გამოიტყუე. კარგია. მაგას ბორტში მარტო თუ ესე. შენი. აჰ. ბატონი მინდა დაგდე. ქალაქიდან სცადეთ გარღვევა, აბა. ამოვიდნენ რა. მე რა ვიცი, ხალო. არტა დააფარე ამიშვიც. 68 აქვს. აა, ვერ მივახციე რა. ყავ არტა შენი სტიქი არა. ვერ გა, ვერ მივახციე. იასნა. მარცხი. ბატონის დედა შევეც. სადგა ძრა. ბატონმა მოკნა ყველაფერი. სამი შვიდი T34 და ობიექტი. აჰა. სგილ სგილ. სნაიპერიც აიღო ჩვენმა რატანამ.